ბიჭო, ბეიჯი ამახიეს და მომიტანონ ეხა, რისთვის ვარ გაჩერებული? აი მითხარი და ვარ დაკავებული თუ არა? ვაშავებ თუ არა რამეს მითხარი? კი თუ არა? დაგველოდოთ გენაცვალე. ვაშავებ რამეს? რას რამდენი ხანი უნდა დაგელოდო? ცოტა ხანი, რამდენი ხანი საჭიროა? გოგა სად არის? ბიჭო, დაკავებ, გამარკვიეთ რა ხდება? ან უფროსი მოვიდეს, ან ვიღაც მოვიდეს. მოიცა გოგას და. ჟურნალისტები აქ მომიყვანა. მანა რა არის? შენ არ ვიცი, დაკავებული ხარო და წამართეს ბეიჯი და გაიქცავ. რატო? რას? დამატებ ორ კილო თუ რამე დავაშავე. რა რამე დავაშავე? მიღებ გადაღებას. გენაცვალე, ვამოწმებთ ეხლა თქვენ პირადობას. აი ეხლა ვარ აგე გაჩერებული. აი არ მაქვს შეკრული ხელები და არ ვიცი რატო გამაჩერეს. მეუბნებიან გავამოწმებთ გაგაჩერებთო და არც დაკავებული არ ვარ, თუ რამე დავაშავე წამიყვანო მაშინ და აგე ვდივარ ეხლა. ვემორჩილები პოლიციას. ობრძოლ. ო, ეს გააღე რა გარეთი რა. წაიღე. გაგვატარე რა, გაგვატარეთ. გაგვატარეთ. რატო არ რატო მიქცავ? ჩასვით მანქანაში. არაფერს არ აკეთებდა საერთოდ. მომისმინე. ბიჭო, გადაღებაზე ვიყავი, რატომ აკავებთ? ერთი წუთი მოდი რა. რატომ აკავებთ? მეც არაფერს რას უცდა ბიჭო? რას უცდი? იკინებულე. არ იქნებოდა არაფერს არ აკეთებდა ბიჭო რა. რატო აკავებთ? ეგრე არ შეიძლება, აი დააფიქსირე, აი ხო ხედავთ რა. აქ კავდება, ჯდება ჩვეულებრივად თავის ნებით მანქანაში. კი ბატონო. გამოვიწიე ძალიან ხო რა, არის გამოვახო რა. ანუ ინციდენტი მომხდარია დაახლოებით 5-6 წუთი. ეს ამოსული ვართ უკვე პარლამენტთან და აქ აკავებენ ბატონ ჭკადურას. ჩვენ დავინახეთ..